ოკეთ, ახლა ჩვენ დავართ სამეფო უბანში, ქუთაისის ერთ-ერთ ცენტრალურ ნაწილში, რომელიც ადგილობრივებისთვის ყველაზე საყვარელი ადგილია და ასევე ჩამოსული სტუმრებისათვის. გამორჩეულია თავისი არქიტექტურით, ასევე მდებარეობით და იმ ობიექტებით, რომელიც ამ ადგილში იყო. ეს არის ჩემ ხელმარჯვნივ პირველი სკოლა გიმნაზიის შენობა, რომელიც 1901 წელს არის აგებული და იყო პირველი ვაჟთა გიმნაზია და აქ სწავლობდნენ უამრავი ქართველი საზოგადო მოღვაწეები, რომელთაც შემდგომ შექმნეს ქართული სახელმწიფო კულტურა, პოლიტიკა და ასე შემდეგ. აქ ასევე სწავლობდა მაიაკოვსკი, რომელიც რუსულენოვანი ტურისტებისათვის განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, არის საინტერესო და მნიშვნელოვანი, როცა ისინი აღმოაჩენენ, რომ მაიაკოვსკი აქ სწავლობდა, მათი სიურპრიზი არის. ასევე აქ იყო პირველი რადიუმის შენობა, ეს არის პირველი კინოთეატრი, რომელიცშიც უშენეს პირველი დოკუმენტალური ფილმი აკაკის მოგზაურობაზე რაჭა-ლეჩხუმსა და იმერეთში. ერთ-ერთ საინტერესო ადგილი იყო. ასევე აქ არის ციცფეყანწელთა უბანი, ეგრეთ წოდებული, სადაც ახალგაზრდა პოეტები, ტიციან ტაბიძე და სხვები გამოდიოდნენ, სახალხოდ კითხულობდნენ ლექსებს, ქმნიდნენ კულტურას და მოგეთ ეს ადგილი იყო ქუთაისის კულტურული ცენტრი.